ყველა შევახსენებ, რომ შევარდნაძისპირეთში ქვეყანაში ჰქონდა 20-ზე მეტი გადასახადი, დღეს გვაქვს მხოლოდ 6 გადასახადი და წლიდან წლამდე ბიუჯეტი იზრდებოდა და თუ 2004 წელში წლიური ბიუჯეტი იყო 1.3 მილიარდი დაახლოებით, 2012 წელს ის იყო 8 მილიარდი და დღეს არის 11 მილიარდი, ანუ ამ შეზღუდვების პირობებში ბიუჯეტი იზრდება და ეკონომიკურიც და საშუალო ეკონომიკურიც და წინა ხელისუფლების პირობებში იყო 6%-ზე მეტი და ახლა საშუალო ეკონომიკურიც და დაახლოებით 4%. ერთადერთი მოტივაცია აქ შეიძლება